გამარჯობა ინტელექტუალებო. ან ვინც უბრალოდ ფიქრობს, რომ ინტელექტუალია. დღეს ვისაუბრებთ ინტელექტზე. იმ უცნაურ რამეზე, რაც ზოგს აქვს, ზოგს არა და ზოგს მხოლოდ ეჩვენება, რომ აქვს. მაგალითად მე. მაგრამ ჯერ გადავიდეთ ფაქტებზე. რა არის ინტელექტი? ინტელექტი არის ჩვენი ტვინის ისეთი ფუნქცია, რომელიც გვეხმარება პრობლემების გადაჭრაში, ახალი ინფორმაციის შეძენაში და იმის გაგებაში, როდის უნდა გავაჩეროთ TikTok-ის სკროლვა. სერიოზულად, ინტელექტი არ არის მხოლოდ IQ ტესტებში რიცხვების დაგროვება. ეს არის ჩვენი ტვინის უნარი, ის თუ რამდენად შეუძლია ადაპტირება გარემოში და რამდენად შემოქმედებითია. ნეირომეცნიერების თანახმად ინტელექტი დაკავშირებულია ტვინის პრეფრონტალური ქერქის ფუნქციონირებასთან. ეს არის ის ადგილი, სადაც ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, ვაკონტროლებთ ემოციებს და ვფიქრობთ იმაზე, რომ სიტყვა ვაფშე არ გამოვიყენოთ მაშინ, როცა ვიღაცას ვესაუბრებით ან წერთ. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ასევე თქვენი ტვინი არის ზუსტად ის, რაც გიბიძგებთ, რომ ღამის 3 საათზე კიდევ ერთ ეპიზოდს უყუროთ თქვენი საყვარელი სერიალის. არა და 7 საათზე უნდა ადგეთ. ხო ზოგჯერ ასეთ უცნაურ გადაწყვეტილებებს იღებს ჩვენი ტვინი. ფსიქოლოგიის თანახმად ინტელექტი არ არის მხოლოდ ერთი რამ. ეს არის მრავალფეროვანი უნარების კომპლექსი. არსებობს ლოგიკური მსჯელობა, ემოციური ინტელექტი, შემოქმედებითობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი ახლა შევხედოთ რეალობას. აი თუ ვინმე შეუძლია დაიმახსოვროს მთელი პერიოდული სისტემა, მაგრამ არ იცის როგორ გააკეთოს ყავა. იქნება კი ეს ადამიანი ინტელექტუალი, თუ უბრალოდ უცნაური. და საზოგადოებაში ხშირად არის ასე ინტელექტუალების მიმართ, მაგალითად შეხედე ამ ადამიანმა ყველა მათემატიკური ფორმულა იცის. მაგრამ ერთია, როდესაც რაღაც იცი კონკრეტული ფაქტები, შეიძლება იცოდე ისტორიული ფაქტებიც, რაში გამოგადგება არ ვიცი, მაგრამ მაგალითად იცი ბევრი მათემატიკური ფორმულა. მაგრამ ინტელექტის მთავარი ფუნქცია არის ის, რომ ამ ფორმულების გამოყენება შეგეძლოს რეალურ ცხოვრებაში. ანუ თუ რაღაც კონკრეტული ფაქტები იცი და ამ ყველაფერს იზეპირებ, მაგრამ ვერ იყენებ და რეალურად ეს ცოდნა მხოლოდ ინფორმაციის სახით გაქვს, მაშინ ეს ყველაფერი არის უბრალოდ კონკრეტული ფაქტების ცოდნა. ანუ საქმე ის კი არ არის, რომ 2+2 4-ია და ჩვენ ეს ვიცით. არამედ როგორ გამოვიყენოთ ეს ცოდნა, რომ ჩვენ ვიცით 2+2 4-ია და არ დაუშვათ შეცდომა, რომ ვიღაცამ გვითხრას 2+2 5-იაო. ხომ გასაგებია ყველაფერი? მაშინ კარგი. ინტელექტი არის უნარი, რომ გავიგოთ, გავაანალიზოთ და ამის საფუძველზე მივიღოთ გადაწყვეტილებები. ანუ ეს არის ის, რაც ჩვენ გვეხმარება, რომ არ დაუჯეროთ ყველა ისტორიას, რასაც ვკითხულობთ ინტერნეტში. მაგრამ ბოდიში თუ ეს ვიდეო ინტერნეტში ნახე. ხო და ტვინი არის, დაახლოებით 86 მილიარდი ნეირონისგან შემდგარი ქსელი. საიდან ვიცი ეს ყველაფერი, საიდან გეუბნები ამას? სხვადასხვა სამეცნიერო სტატიაში, სხვადასხვა ნეირომეცნიერებმა ასე თქვეს. ხო და ამ ადამიანებს უჯერებ რატომღაც მეც. არ ვიცი ამ ცოდნას რაში გამოვიყენებ, მაგრამ მაინც საინტერესოა. კი, გასაგებია მათემატიკური ფორმულები და რაღაცეები, ემოციური ინტელექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ძალიან. ფულის შოვნაშიც და ყველაფერშიც ემოციური ინტელექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი უნარი, რომ გავიგოთ სხვების გრძნობები და ამაზე მოვახდინოთ რეაგირება. მაგალითად, თუ ვინმე გეუბნებათ, რომ მისი კატა გარდაიცვალა და თქვენ უპასუხეთ, კარგი, მაინც არ მოგწონდა კატები, არ აუშავს. ხო, ეს არ არის ემოციური ინტელექტი, ესე იგი გიჭირს გაგება, ლოგიკური გაგება ემოციის. ან უბრალოდ უხეში ხარ და ძალიან ცუდი ადამიანი ხარ თუ კატები არ გიყვართ. და როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ინტელექტი? პირველ რიგში სამწუხარო ამბავი უნდა გითხრა, სამწუხარო ამბავი ისაა, რომ რაც გენეტიკურად შენთვის უკვე წინასწარ არის გაწერილი, აი კოდში რაც გიდევს შენ პროგრამირების დონეზე, იმას ვერ გაცდები ვერანაირად. ანუ უკვე გააქვს ხვარი, აი მაგალითად ნიკას აქვს ხვარი, რომლის ინტელექტი მხოლოდ შეიძლება იყოს 130 და ნიკამ თუ ჯანსაღად იკვება, კარგად იძინა, ყველაფერი კარგად გააკეთა და დაავადებები არა აქვს, შეუძლია მისი მაქსიმუმ ინტელექტი გახდეს 130. მაგრამ თუ ნიკა ცუდად იკვებება, თუ ნიკა ცუდად ძინავს, თუ ნიკა არაჯანსაღად ცხოვრობს, მისი ინტელექტი იქნება 130-ზე ბევრად დაბლა. ეს ანუ უმთავრესი რაღაცები რა ყოფილა, ეს არის პირველ რიგში შენი გენეტიკა, რომელმაც უკვე განგისაზღვრა, რომ აი ამდენი და ამდენი გექნება და მეორე ეს არის შენი ცხოვრების სტილი. რაც უფრო ჯანსაღად ცხოვრობ, მით უფრო მაქსიმალურად მეტად გამოიყენებს ტვინი თავის უნარს. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს გავარჯიშება სჭირდება, წიგნების კითხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რავი, თუ მოგეწონა ვიდეო დაალაიქე, გამოიწერე არხი, დატოვე კომენტარი. და რომ იცოდეთ ისე მაინც, ჭადრაგზე შესვლა ინტელექტს არ ზრდის.